მოგესალმებით მეგობრებო. როგორ ხართ? Დღეს მინდა ერთი რაღაც ვთქვა რა, რომ ესე იგი ლევან პეტრიაშვილი, რომელიც მართლაც საფუძვლიანად ამხელს საპატრიარქოს და საპატრიარქო განსაცდელში იმის გამო, რომ არ იციან რა უკრა ლევან პეტრიაშვილს და როგორ მოიშორონ თავიდან, თუმცა ყველანაირ ხერხს მიმართავენ იმისათვის, რომ ლევან პეტრიაშვილი ვითომ და გააბანძონ, ვითომ და სახელი გაუტეხონ, ვითომ და ლევანზე ცუდი ისაუბრონ, თუმცა მინდა გითხრათ, რომ მე პირადად დღესდღეობით საქართველოს საპატრიარქოს სემინარიათა მოსწავლეებთა შორის, რომლებმაც დაამთავრეს საქართველოს საპატრიარქოს სემინარია და თუნც ვერ დაამთავრეს, მათ შორის არც ერთი ადამიანი არ მეგულება, რომელიც იყოს ლევან პეტრიაშვილზე უფრო კომპეტენტი და არ მეგულება, რომ იყოს ლევან პეტრიაშვილზე უფრო კრიტიკული იმ მხრივ, რა მხრივაც საპატრიარქო დღესდღეობით იმსახურებს კრიტიკას. მე მინდა ვთქვა, რომ ლევან პეტრიაშვილი ხშირად იყენებს ისეთ სიტყვებს, რომელიც შეიძლება იყოს ჩვენი ყურისთვის მიუღებელი, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ამ ადამიანის ადგილზე, ლევან პეტრიაშვილის ადგილზე, თქვენ ყველას, აი ყველას უკლებლივ გეტყვით, რომ ვერც ერთი ვერ შეიკავებდა თავს, როგორც ლევან პეტრიაშვილი იკავებს და კიდევ თავს იკავებს ისე, რომ არ გალანძღოს ეს ხალხი, როგორც იმსახურებს. მე მინდა პირადად ჩემი გამოცდილებიდან გითხრათ, რომ საქართველოს საპატრიარქომ იმდენად დამპლურად მოიქცა არამხოლოდ ლევანის მიმართ, არამხოლოდ ჩემს მიმართ, არამხოლოდ ბევრი ადამიანის მიმართ, რომ მინდა გითხრათ, რომ აი პირდაპირ ადამიანი გამოიყვანა მწყობრიდან საქართველოს საპატრიარქომ და შემდეგ ასეთ ადამიანს იცი რა უთხრა, შენ საპატრიარქოს მტერი ხარო, ანუ იმ პირდაპირ თავისი საზიზღარი დამპლური მდგომარეობით ადამიანი გამოიყვანა მწყობრიდან, შემდეგ ის მიაგდო ისე, რომ ვითომ და ქრისტიანი ვარო და ფეხზე დაიკიდა ესეთი ხალხი და ყურადაც არიღებს მათ საუბარს. ეს ისიდან გამომდინარეა, საიდან გამომდინარეა, იცით მეგობრებო? ეს იქიდან გამომდინარეა, რომ ისინი ძალიან დიდ ამპარტავნებაში არიან და აქაო და შენ ვინ ხარო, რომ ყურადღება მოგაქცია, თუ როგორც შემიძლია მეუბნება საპატრიარქოში მოღვაწე პირი, ბერი. შენ რატომ უნდა მოგაქციოსო პატრიარქმა ყურადღებაო? შენ აერებს, რომ მიაქციოს ყურადღებაო, მაშინ ყველას უნდა მიაქციოსო ყურადღებაო. წარმოგიდგენია, და აი ესეთი შეგნება აქვს დღესდღეობით საპატრიარქოს, ესე იგი ადამიანები, რომლებიც შეიძლება შეცდნენ და ვთქვათ, აი ვთქვათ შემცდარი ვართ ხო, მე და ლევანი ხო, ვთქვათ და კიდე ჩვენაირი ბევრი. Ну, ესე იგი, имат ყურადღება არ უნდა მივაქციოთ. ისინი არ არიან ადამიანები და ისინი საერთოდ არ გვაინტერესებს. ისინი ჯოჯოხეთში გავუშვათ. აი ესეთი მიმართებით არიან მეგობრებო ჩვენი დღევანდელი საპატრიარქოს წევრები და მინდა გითხრათ რა, რომ თქვენ ნებისმიერი არ გამოგირთე დედიკო. უნდა დაელოდო ინტერნეტს და მოვა ინტერნეტი. ეხა შორს რო არის, უბრალოდ არიჭერს. მიდი, დაელოდე, მოვა. შენ მოჩელო, მოცელო. ხო, კარგი, მიდი დედიკო. არ მოვა. და ამიტომაც მიდი დედიკო, თუ რაც გამოვთავ, მიდი. დაელოდეთ და მომა. და ამიტომაც მეგობრებო, მინდა გითხრათ რა, რომ ადამიანებს გონიათ, რომ აი ბილსიტყვაობა, ეს რანაირი ქრისტიანობა, თუ ჩვენ გვამტყუნებთ იმაში, რომ ბილსიტყვაობა რანაირი ქრისტიანობა, მაშინ პატრიარქს რატო არ ამტყუნებთ? მაშინ სრულიად საპატრიარქოს რატო არ ამტყუნებთ იმაში, რომ რანაირი საპატრიარქოა ვერ მიუხედია თავისი შვილებისთვის? არც ერთი ადამიანი ლევან პეტრიაშვილს, ალბათ იმიტომ, რომ ეშინიათ მასთან დისკუსიები, არ ეხმაურება იმიტომ, რომ დებატებში შევიდეს და ძირფესვიანად რომლითაც პეტრიაშვილი თავისთავად იცავს ხოლმე, რა თქმა უნდა, წერილებიდან და მუხლებით და
თავებით მოყავს ზუსტად ის საკითხები, რომელზეც მას პრეტენზია აქვს, დღესდღეობით ჩვენ ყველას უნდა ქონდეს პრეტენზია, ეშენიათ. Არც ერთი მღვდელი მას არ ეხმიანება და არ ეუბნება, რომ მოდი ძმაო, ხო? ძმაო, თუ რა ვიცი, მტერო. Მოდი და დავსხედ და ვისაუბროთ, შენს ქრისტეზე საუბრობ და ჩვენს ქრისტეზე საუბრობ. იქნებ საერთო საუბრები გამოვნახოთ, საერთო ენა გამოვნახოთ. Არც ერთი და თქვენ ყველანი იმის მაგივრად, რომ საპატრიარქოს მიუტრიალეთ და უთხრათ, რომ ხალხო, საპატრიარქო აგერ არიან ადამიანები, რამდენიც კი და იმდენი, რატომ არ ესაუბრები მათ? გვესაუბრე, ჩვენ ხო ხალხი ვართ, ხო? Არა, დადგებით და ჩვენ გვლანძღავთ. Რატომ? რატომ ვესტუმრეთ თურმე პატრიარქს? რატომ ვლანძღავთ თურმე პატრიარქს? სალანძღავი რომ გაიხადა საქმე, იმიტომ ვლანძღავთ. Და თუ სალანძღავს არ გაიხდიდა საქმეს, მაშინ არავინ არ გალანძღავდა. Და თუ ვლანძღავთ, მაშინ უნდა გაგვცეს პასუხი. Და პასუხს არ გვცემენ, იცით რატო? Ჩვენ თურმე მტრები ვყოფილვართ. ვისი მტრები? ქრისტესი? Არა, მეგობრებო, ქრისტეს ჩვენ ვიცავთ. Კი არ ვიცავთ ქრისტეს ჩვენ დაცვა არ სჭირდება, ჩვენ ვიცავთ ქრისტიანობას. Სწორედ იმ ქრისტიანობას, რაც შეცვალეს და სრულიად ამოატრიალეს და თავდაყირა დააყენეს აი ამ მაგ თქვენმა პატრიარქებმა და ვითომ და წმინდა მამებმა, ვიღაცებმა, რომლებმაც სრულიად შეცვალეს მთელი სიმართლეები და მთელი წერილები. Ამიტომ, მეგობრებო, თქვენ ყველანი, ხო? Ვინც გამოდიხართ და ამბობთ, რომ აი ამას ვერ მოვუსმენ, ბილ სიტყვაობს, ან ამაზე აგრესია მოდის მისგან, აბა დადეკით ჩვენს მდგომარეობაში და ნახავთ რამ ხელა აგრესია წამოვა და როგორ გაუმკლავდებით ამ აგრესიას. Თქვენ საზიზღრებო თქვენ ყველანო, ვინც კი ჩვენ მოგვიტრიალეთ და გაგვლანძღეთ. ხო და მიგიტრიალეთ თქვენი პატრიარქი და ყველა მისი ცოდვები თქვენს კისერზე ატარეთ, თქვენ საზიზღრებო, აი ესე დაგწეულით მე დღეს, იმიტომ რომ ეს არ ვიცი არის თუ არა წყევლა, ეს არის სრულიად გულიდან წამოსული ის სურვილი, რაც მინდა რომ გაიაზროთ და თქვენ მოგიხდეთ ის რომ ჩვენ კი არ უნდა გაგვკიცხოთ, როცა სულის ერის მამა შეცნობას ჩადის, არამედ მიუტრიალეთ და ერის მამას მოკითხოთ, ხო და თქვენ მოგეკითხოთ, ვინც ჩვენ მოგკითხეთ, ხო? Ჩვენ მოგკითხეთ ის, რომ არ ყოფილვართ თურმე პატრიარქზე მაგრები, ხო? იმიტომ რომ პატრიარქმა არც კი ყურა და არც კი იყო ჩვენი ყვირილი, ხო და ჩვენ ყოფილვართ თურმე დამნაშავენი. Აი ჩვენი გულის ტკივილი თქვენი გამხდარი იყოს რა. ყველა უკლებლივ, აი ხა ვინც მიყურებთ თქვენი და ვინც კი ჩვენ გაგვამტკუნა იმისი. Თქვენი გამხდარი იყოს ის გულის ტკივილი, რაც ჩვენ გამოვცადეთ და რის გამოც ჩვენ დავიწყეთ საუბარი, რომ დავინახეთ უსამართლობა ამ ჯოჯოხეთურ სისტემაში. ამ სისტემაში, რომელმაც მიითვისა ქრისტიანობა და ვითომ ქრისტიანები არიან, ვერც კი ცნობთ, რომ არაქრისტიანები ყოფილან. იმიტომ რომ ვერც კი ცნობთ, ვინ არის მართალი და ვინ არის მტყუანი, ვერც კი ცნობთ, ვინ უნდა გაასამართლოთ და ვინ არა. იმიტომ რომ გეშინიათ თქვენ, იმიტომ რომ თქვენ გეშინიათ არ დაიწვათ ჯოჯოხეთის ცეცხლში, როცა უკვე იწვებით ჯოჯოხეთის ცეცხლში. ხო და აი ამას გისურვებთ მე თქვენ ყველას, სრულიად საქართველოს მოსახლეობას, რომელიც გულგრილად დგას, ზის, მუშაობს, ჭამს, უკაცრავად და ისაქმებს და ყველან უკლებლივ ყველა, ვინც ჩვენ გულგრილად გვიყურებს და გულგრილად უყურებს ამ საკითხს, რაც დღეს საქართველოში ხდება, საპატრიარქო რას უშვება ადამიანებს, ხო? თქვენ კისერზე და თქვენს გულებში გაიაროს იმ ტკივილმა, რაც ჩვენ გავიარეთ. Და აი მაშინ მიხვდებით და მაშინ დაგვედგებით გვერდში და მაშინ ვიქნებით ერთნიანი. Და აი ამას ვთხოვ ღმერთს დღეს, აი დღეს ზუსტად ვთხოვ ღმერთს ამას, რომ თქვენს მოგაკითხოთ ამ გასაჭირმა. მშვიდობა მისურვებია დიდება ქრისტეს ღმერთს. Ირმა, იცი რა მაინტერესებს? მშვიდობა გისურვებია, კი, მაგრამ როგორ იქნება მშვიდობა, როცა აი ამ ყველაფერს ნელთვილად უყურებთ ჩვენ. აი ამ საკითხებს ჩვენ ნელთვილად უყურებთ. ჯოჯოხეთს წაუღია თუ უნდა სამყარო, მაგრამ შენ, როდესაც ადამიანი, როდესაც შენ გვიყურებ, რომ ამ დღეში ვართ და ჩვენ საპატრიარქო კი არა, არც თქვენ არ გვისმენთ, ხო? ჩვენ ტკივილს ვითომ და ქრისტიანები არც თქვენ არი იზიარებთ. და მშვიდობას გვისურვებ, ეს რაღაც
Pici mi-am zbolo ma cuire bisa misarira, ma mima nișne belia. Soret tkuen, art serti adamiani. Va cuire de pira, art serti adamiani. Ar aziarev levanis video. Ratom, ratom, arusment, ratu arusment. Levani răsăt la paracopsi s-a risulit și așmari teba, rad trestre obit, sa patriarco smhile baris, soț halim hile baris, adamiani romensat zgorcit gomașir teba imis camorom, gadzliertes, imit gadzliertes rom, sa patriarcom, imit chiaranom, șen viharu, urat reba mogacțioto, imit izdaina hostrom, șen ertatut gavart. Da, ჩვენ ვინ ვართ? Არც არავინ არ ვართ, თურმე და არც არავინ ყოფილა ამ ქვეყანაში ქრისტიანი. Იმიტომ რომ არავინ არ დგას დაზარალებულის გვერდით, არავინ. Იმიტომ რომ ყველა თავის და უკაცრავად უკანალის გადასარჩენად დგას, ისიც რომ ვერ არც კი ვერც კი აკონტროლებს რომ თავის უკანალსაც ვერ არჩენს. Იცით, აი უბრალოდ მე მინდა გითხრათ რა, რომ ღმერთმა გაგინათლოთ გონება და გაგინათოთ თვალი თუ რატომ გვალაპარაკებს ღმერთი ჩვენ რა. Იმ მხრივ გაგინათოთ გონება და იმ მხრივ გაგინათლოთ თვალი და გული რომ გაიგოთ რატომ ვლაპარაკობთ ჩვენ და რატომ ვართ ესე აგრესიული თუ რაც ვართ. Ჩვენ კიდევ კარგად ვართ და კიდე კარგად ვლაპარაკობთ იმის ნიადაგზე რაც მათ საპატრიარქომ ჩვენ გაგვიკეთეს. Ხოდა ჩვენ რომ გული შევტკივათ თქვენთვის იმიტომ ლაპარაკობთ რომ თქვენამდე მოაღწიოს ამ ტკივილმა მაგრამ თქვენ დგახართ და არც არაფერს არაკეთებთ გარდა იმისა რომ ჩვენ გვლანძღოთ ხო და ღმერთმა მოგიზღვათ ის აი ეხლა დღესვე აი ამ წუთშივე რასაც თქვენ იმსახურებთ აი ამის გამო რომ თქვენ არ დგახართ იმ ადამიანების მხარში ვისაც უნდა ედგეთ მხარში ხო და დანარჩენი ხა თავად გადაწყვიტეთ ვინ არის მართალი და ვინ არის ტყუანი ასე რომ ხო კიდე რა არის ეცი ძალიან საინტერესოა საქართველოს რომ შევხედოთ რა დაქცეულია მთლიანად მთელი საქართველო დაქცეულია საერთოდ საქართველო აღარ არსებობს და კიდე წმინდას უძახიან და წმინდანი და ცოცხალი წმინდანი ეგრო არ ყოფილიყო პატრიარქზე იძახიან ეგრო არ ყოფილიყო საქართველოს რა ეშველებოდაო და ვაფშე აღარ გიარსებებს ეს საქართველო და აღარ არსებობს ეგ ეშველებოდა მაგაზე უკეთესად მაინც იქნებოდა ეგ მიხრწოებული კაცი რო არ ყოფილიყო კაკებეშნიკი საზიზღარი რომელიც ადამიანებს არ საქცევს ყურადღებას რა ქნეს მაგადანც პატრიარქი არის ბებერი კი არა და როცა შეეძლო მაშინაც არც არაფერს არაკეთებდა გარდა ეკლესიის გაუპატიურებისა ეგ დამპალი კაცი და კიდევაც ღმერთმა მიუძღოს ის დღესვე ამ წამსვე აი ამ წამსვე მიუძღოს ის რაც მაგან საქართველოს გაუკეთა რაც ცუდიც მაგან საქართველოს გაუკეთეს დღესვე მას გულში ჩაერჭოს იმ ადამიანს ვინ საქართველოს ცუდი გაუკეთა სწორედ აი ამით ვისაც ევალებოდა რომ არ უნდა გაეკეთებინათ ცუდი უნდა გაეკეთებინა მხოლოდ სიკეთე და მან კიდე გაყიდა მთელი ეკლესია და სრულიად სავაჭრო სახლად გადააქცია და საქართველი ხალხი გაყარა და ურიები დააყენა ეკლესიებში თქვენი უტყვინო რა ვთქვი მე თავის რა ვთქვი რომელიც ამას ვერ იგებთ და ვერ ხედავთ და ბრმანი ხართ და დაბრმავებულ ხართ რა უბრალოდ ვერაფერს ვერ ვეღარ ხედავთ ბრმები რო ხართ ვერ უყურებთ აი მაგას ვთხო ღმერთს კიდევ ერთხელ რა აი ზუსტად დღეს პატრიარქს გულში ჩაესოს ის არის ის გავარვარებული ის არის რაც მან საქართველოს ცუდი გაუკეთა და ზუსტად ისე მიეზღოს პატრიარქს როგორც საქართველოს ცუდი გაუკეთა მან დღესვე აი ამ წამსვე ღმერთს ვთხოვ რა ამენ და დანარჩენი ხა ნახოთ რა მოუვა პატრიარქს ნახოთ როგორ გამოვა ეგ და როგორ გადარჩება თავისი ცოდების გამო კარგად გემშვიდობებით ხო